საქართველოს ხდომას გახსნილად გვაცხადა. ბრალდების ხარეს ვთხო, წარადგინოს მორიგი მოწმე. ბრალდების მხარე მოწმეთ იძახებს თამარ მაისაშვილს. მანდატურს ვთხო შემოიყვანოს მოწმე. მოწმე მაისაშვილი. ხოვთ, წარუდგინეთ თავი სასამართლოს. თამარ მაისაშვილი. გაბატონო თამარ, რელიგიურ ფიცნადებ თუ სამოქალაქოს? რელიგიურს. დაიფიცეთ ყოვლის შემძლე და ყოვლის მცოდნე ღმერთის წინაშე, რომ მთელი შეგნებით იტყვით მხოლოდ სიმართლეს და არაფერს დამალავთ. ფიცავ, ღმერთი იყოს ჩემი მფარველი. რადების ხარეს შეუძლია დაიწყოს დაკითხვა. ქალბატონო თამარ, გთხოვთ უთხრათ სასამართლოს, რა გაკავშირებდათ პოლკოვნიკ სერგო თეთრაძესთან? მისი ადვოკატი ვიყავი. გაიხსენეთ, როგორ და რა ვითარებაში გახდით მისი ადვოკატი? ეს სერგო თეთრაძის დაკავების შემდეგ მოხდა და მიკავშირდა მისი მეუღლე და მთხოვა სერგო თეთრაძის დაცვა განმეხორციელებინა. მოახერხეთ თუ არა თქვენი დაცვის ქვეშ მყოფისთვის სრულფასოვანი დაცვის უზრუნველყოფა? სამწუხაროდ მე ვერ უზრუნველყავი სერგო თეთრაძის სათანადო დაცვა. ქალბატონო თამარ, გვითხარით, რატომ ვერ მოახერხეთ ეს? არ მომეცა საშუალება. ჩემს მიმართ განხორციელდა მორალური და ფსიქოლოგიური ზეწოლა. მუქარა ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების მიმართ. დაიწყო თვალთვალი დამყობა და ოპერატიული მანქანა. შემდეგ გამოვიდნენ კონტაქტზე და მითხრეს, რომ სერგო თეთრაძეს უნდა ეღიარებინა დანაშაული. სანაცვლოდ გარკვეულ შეღავათებს თავაზობდნენ. გვითხარით, რა მოიმოქმედეთ ამის შემდეგ? მე მას ციხეში შევხვდი. პატიმარი თეთრაძე მოგვიყვანე. შედი. გამარჯობა ბატონო სერგო. გამარჯობა. მე თქვენი ადვოკატი ვარ, თამარ მაისაშვილი. აი ეს ჩემი ორდერი. ეს თქვენი მეუღლის ხელის მოწერა. ხომ ცნობთ? როგორ არიან? კარგად არიან. ბავშვმა გამოცდა წინარე ჩააბარაო. ნანამ გადმოგცათ. ყველაფერი გაირკვევა. გაუძელით. უცლებ. გადაეცით, რომ ნახავთ სანერიულო არაფერი ერთქო. აუცილებლად. ბატონო სერგო, იქნებ დაფიქრდეთ. რაზე? აღიარებთ თუ არა ისინი მაინც ისე გააფორმებენ როგორც სურთ. იქნებ ჯობდეს გამოიზოგოთ თქვენი ძალები. შეინარჩუნოთ ჯანმრთელობა. რას გულისხმობთ? თუ დათანხმდებით ითანამშრომლებთ გამოძიებასთან, ბევრს არ მოგიშიან. საპროცესო გარიგებაც შეიძლება რომ გაფორმდეს. ამას როგორ მთავასებთ? თქვენ ხომ ჩემი ადვოკატი ხართ. თქვენ როგორც მებრძოლმა ხომ კარგად იცით, რას ნიშნავს სტრატეგიული უკანდახევა. შემდეგ გააგრძელებთ ბრძოლას. სამშობლოს ხალატის აღიარება, სტრატეგიული უკანდახევა.
თქვენ მდგომარეობაში კი. მე უკან დასახელებ ზარ მოქს. ან ის უკან მხოლოდ სიცხვილე. ან სიკვდილი. სიკვდილი. მაშინ შევამხანაგდით, როდესაც სამხედრო ფორმა ჩაიწერეს. ოჯახი ბოდონს არ მოყვა. შვილი ყავთ, ცოლი ყავთ, იმათ რას ერჩით? წინთელი ცხოვრებაა. ხომ უნდა გააკეთოთ არჩევანი? სამშობლოს ხალადის აღიარება. არჩევანი არ არის. ესე გადაეცით იმათ, ვინც გარიგებას ხთაგოსებთ. ბატონო სარგო. ანა, მომისმინეთ. მე პოლკოვნიკი სერგო თეთრაძე. გიჟი არ ვარ. მიყვარს სიცოცხლე, საკუთარი თავით. შევეცდები ცოცხალი დაგრჩე. არან თუ მოკვდები როგორც ოფიცერი და არა როგორც მოხალატე. ბატონო სერგო, ხვალ პროცესზე კითხავენ, აღიარებთ თუ არა დანაშაულს? კარგად დაფიქრდით. ალბათო თამარო, როდესაც შეხვდით სერგო თეთრაძეს, ემჩნეოდა თუ არა მას ფიზიკური ზეწოლის კვალი? დიახ. ხომ არ დაუსახელებია თქვენთან ის პირები, ვინც მასზე ახდენდნენ ზეწოლას? არა. ალბათო თამარო, ანუ ადასტურებთ, რომ სერგო თეთრაძემ უარი განაცხადა თქვენს მიერ შეთავაზებულ პირობებზე? დიახ. მოახსენეთ სასამართლოს, სად და როდის ნახეთ სერგო თეთრაძე ამ შეხვედრის შემდეგ? მე მას დახურულ სხდომაზე შევხვდი. ბატონო დავით, აღიარებ თუ არა, რომ საიდუმლო ინფორმაციას აწვდით რუსეთის სპეცსამსახურებს? დიახ, ვაღიარებ. ვინ მონაწილეობდა თქვენთან ერთად ამ ოპერაციაში? სერგო თეთრაძე, სერგეი ჩაპლიგინი და გიორგი კორელაშვილი. რა მოხდა სასამართლო პროცესზე, ალბათო თამარო? პროცესზე 4 ბრალდებული იყო, აქედან 3-ს ყავდა სახაზინო ადვოკატი, მხოლოდ მე ვიყავი ოჯახის მიერ დაქირავებული ადვოკატი, მაგრამ მე ვერ შევძელი მისი დაცვა. სიტყვიერი მუქარი შემეშინდა. ჩემთვის იმ თავითვე ცნობილი იყო, რომ საქმე მთლიანად შეკერეს. მოსამართლე პირდაპირ ასრულებდა პროკურორის მითითებებს. მადლობა ბატონო დავით, თქვენთან მეტი კითხვა აღარ მაქვს. დავძანდით. ბატონო სერგო, აღიარებ თუ არა, რომ ხელმძღვანელობდით ამ ოპერაციას და საიდუმლო მასალებს აწვდით რუსეთის სპეცსამსახურებს? არა. ეს სიცრუეა და ცილისწამება. აცხადებ შესვენებას. ალბათო თამარო, მოწმე ლონდარიძემ განაცხადა, რომ დახურული სასამართლო პროცესის დროს დარბაზში
ორი სხვადასხვა ჩაპლიგინი შემოიყვანეს. ანუ ორი სხვადასხვა პიროვნება. ადასტურებ თუ არა ამ ფაქტს. დიახ, შესვენებამდე ერთი ადამიანი იჯდა, შესვენების შემდეგ სრულად სხვა ადამიანი შემოიყვანეს. ხსი ადგეთ სასამართლო მოგზამდებ. დავზამდეთ. რა ხდება? ვინ არის ეს კაცი? Замагебилет, вин არის ეს კაცი? ეს საიდან მოვიდა? Что здесь происходит? Я ничего не понимаю. ეს ვინ არის? Чичуме. გთხოვთ, წარუდგინეთ თავის სასამართლოს. დავით ანანიძე. ბატონო დავით, თქვენ ჩვენებაში აღნიშნავთ. ჯაშუშების საქმეზე სასამართლოს მიმდინარეობისას ბრალდებულების სკამზე ისხდნენ სერგო თეთრაძე, დავით ლონდარიძე, გიორგი გორელაშვილი და მე, ანუ თქვენ. შეგიძლიათ თუ არა განუმარტოთ სასამართლოს, რატომ იჯექით განსასჯელთა სკამზე? ჩაპლიგინის როლს ვასრულები. მაშინ შეშეშეში მუშაობდი და უარი ვერ თქვი. გასაგებია. როგორ მოხდა თქვენი და ჩაპლიგინის ჩანაცვლება? აი ეგრე. შესვენებაზე ნამდვილი ჩაპლიგინი შემოიყვანეს. მე კი გავედი. ხომ არ გახსოვთ ამ ჩანაცვლების პროცესს? რამე ეჭვი ხომ არ გამოუწვევია? არა, არ ვიცი. ქენს გარდა კიდევ ვის შეუძლია დაადასტუროს ფაქტი? ეგ ცნობილი ფაქტია. დაჟე სტრუქტურაში ზედმეტსახელა ჩაპლიგინს მეძახდნენ. მადლობთ ბატონ დავით. ბრალდებას აღარ აქვს კითხვები მოწმესთან. დაცვის მხარეს შეუძლია დაუსვას კითხვები მოწმეს. დიახ, თქვენ ოღირსებო. ბატონ დავით, თქვენ ფიცი დადეთ სასამართლოს წინაშე, რომ სიმართლეს ეთყოდით. სიმართლეს ვამბობ. კეთილი. თუ იმყოფება დარბაში ბატონო დავით, ის პიროვნება, ვინც დაგავალათ ჩაპლიგინის როლის შესრულება სასამართლო პროცესზე. არა. ჩვენ მეტი შეკითხვები არ გვაქვს. ქალბატონო თამარ, შეგიძლიათ დაასახელოთ პიროვნება, რომელიც ახორციელებდა თქვენზე ზეწოლას? პროტესტს აცხადებ, ბატონო მოსამართლე. ამ ფაქტთან დაკავშირებით არანაირი მტკიცებულება, არანაირი დოკუმენტი არ არსებობს. ქალბატონ პროკურორს კი მინდა მიუმართო, რომ ის ძალიან დიდი წარმატებით იქნებოდა ხელოვნების ნებისმიერ სფეროში, ვინაიდან და რადგანაც მის წარმოსახვას და ფანტაზიას არანაირი ზღვარი აღარ გააჩნია. უკაცრავად, ჩემი ემოცია. ბატონო გივი. ბატონო მოსამართლე. ფაქტი არ უკავშირდება საქმის განხილვას. ერთი წუთით გთხოვთ განვაგრძელოთ საქმის არსებითი განხილვა. უკაცრავად ბატონო ზურაბ. მაგრამ თქვენ როგორც ადვოკატი ფიქრობთ, რომ ადვოკატზე ზეწოლის ფაქტი არ უკავშირდება იმ საქმეს, იმ ადამიანის საქმეს, უკაცრავად, რომლის გარდაცვალების გარემოებებსაც განიხილავს სასამართლო აქ, ასეა? ქალბატონო მაგდა, თამარ მაისაშვილი უბრალოდ ცდილობს, რომ მორალური პასუხისმგებლობა აირიდოს სერგო თეთრაძის პროცესზე მიტოვების, დაცვის გარეშე დატოვების გამო. დიახ. სიჩუმე დარბაზში მოწმეს თხოვ უპასუხოს ბრალდების შემდეგ კითხვას. ბატონო მოსამართლე, ჩემზე უშუალო ზეწოლას ახორციელებდა ადამიანი, რომელიც დღეს ბრალდებულთა ადვოკატების მაგიდასთან იმყოფება. ბატონო მოსამართლე, აი როგორ შეიძლება მოწმე თავად აცხადებს, რომ უარი თქვა თეთრაძის სასამართლო პროცესზე მის დაცვაზე? მან დატოვა სასამართლო პროცესი და ფაქტიურად ამის მან გაწირა ის ადამიანი. ამის მერე მისი ჩვენება შეიძლება სასამართლოს იყოს საინტერესო. დამშვიდით თქვენ თუ შეიძლება. ბატონო ადვოკატო, დაუტოვეთ სასამართლოს უფლება მან თავად გადაწყვიტოს რა არის მისთვის საინტერესო.
მოწმეს თხოვ განაგზავნა. თქვენ არანაირი მტკიცებულება არ აქვს აური დარბაზში. მოწმეს თხოვ განაგზავნოს. წარსულში ის ოპერატიული თანამშრომელი იყო. დღეს ადვოკატია. აი ეს ადამიანი გახლავთ. ეს ისრულია. გალიჩიჩუმე ორივე მხარეს მოუწოდებს ჩუმისაკენ. და სამართლო უწებას ჩვენ ამისთვის აუცილებლად პასუხს აგებთ. მოგიწოდებთ წესრიგისაკენ. თუ აღარ არსებობს დამატებითი კითხვა, მოწმე თავისუფალია. ბრალდების ხარეს ვთხო, წარადგინოს მორიგი მოწმე. ბრალდების მხარე მოწმეთ იძახებს სასჯელ აღსრულების ნომერ 8 დაწესებულების რეჟიმის უფროს ოლეგ ფიფიას. მანდატურს თხო შემოიყვანოს მოწმე. ეს ახალი ჩვენება. კარგი, დაველოდი პრობლემების გაფართოებას. ბრალდების მხარე მოწმეთ იძახებს დიმიტრი დოდიკაძეს. მანდატურს თხოვ შემოიყვანოს მოწმე. წარუდგინეთ თავის სასამართლოს. დიმიტრი დოდიკაძე. გთხოვთ წარუდგინოთ თავის სასამართლოს. ოლეგ ფიფია. ბატონო ოლეგ. რელიგიურ ფიცს დადებთ თუ სამოქალაქოს? რელიგიურს. რელიგიურს ბატონო მოსამართლე. დაიფიცეთ ყოვლის შემძლე და ყოვლის მცოდნე ღმერთის წინაშე. რომ მთელი შეგნებით იტყვით მხოლოდ სიმართლეს და არაფერს დამალავთ. ფიცავ. ფიცავ. ღმერთი იყოს ჩემი მფარველი. ბრალდების მხარეს შეუძლია დაიწყოს მოწმის დაკითხვა. ბატონო დიმიტრი. სასჯელ აღსრულების ნომერ 8 დაწესებულებაში მუშაობის დროს. შეხვედრი ხართ თუ არა პატიმარ სერგო თეთრაძეს? დიახ. სერგო თეთრაძე კარგად მახსოვს. კიმსა ჩვენე ჩიამოწმოს პატიმარი. ესე. ადგა დროზე. გასწორდი. ფეხი ხლებიუდა. დავიდა ხარ, დავიდა. დავი. რახანი დახო მან ნომერ 8 დაწესებულებაში. 5 დღე. მე 5 დღეს გარდაიცვალა. ბატონო ოლეგ. თქვენ აღიარებით ჩვენებაში აღნიშნავთ, რომ სერგო თეთრაძე წამების დროს გარდაიცვალა. დიახ. იღებდით თუ არა თქვენ თვითონ მონაწილეობას აღნიშნულ ქმედებაში? ვესწრებოდი.
ესრებოდი. ეს იყო ჩემი სამსახურეობრივი მოვალეობა. და თქვენ ამაზე პროტესტი არ გამოგითქვამთ. მომართალია. მოვალეობა იყო ეს ჩემი. რა იყო წამების მიზანი? აღიარებითი ჩვენების მიღება. რის აღიარებას თხოვდნენ? სერგო თეთრაძე ჯაშუშობის ბრალდებით დააპატიმრეს. საქმის მეტი დამაჯერებლობისათვის საჭირო იყო აღიარებითი ჩვენების მიღება. მოთხოვნა იყო ასეთი. ვისი მოთხოვნა? როგორც მე ვიცი, ხელისუფლების უმაღლესი პირების. რომელ ფაქტზე დაყრდნობით აცხადებთ, რომ თეთრაძეზე განხორციელებული ფიზიკური ზეწოლის მიზანი მისგან აღიარებითი ჩვენების მიღება იყო? მხოლოდ და მხოლოდ იმ ფაქტებზე დაყრდნობით, რის იმ მომსწრეც თავად გახლდით. სამი ფაქტი ვიცი, როდესაც სერგო თეთრაძე მერვე დაწესებულებიდან მოდულის შენობაში გადაიყვანეს. ძნარია მოწყრიგიზე. დია. ყურადღებით იყავთ. დიახ, ბატონო დირექტორ. ახლა ვე? დიახ. შლუში? პატიმარი თეთრაძე. თქვენი მანქანით? გასაგებია. დიახ. გასაგებია, არ დავაფიქსიროთ პატიმრის გაყვანა. თეთრაძის არც შემოყვანა დაგვიფიქსირებია, ბატონო დირექტორ. დიახ. გასაგებია. ფიხაშვილი მიპასუხე. ეს მე ბატონო ვაზო. სამორი გიოსთან მოდი. გისმით. პატიმარი თეთრაძე შლუში ჩაიყვანეთ. არის სასწრაფოდ. ადღებით იყავით მან. ის ყოველ ჯერზე მას წამების ახალი კვალი აღენიშნება. კარცერში
Карцерши. ციალურ მიზეზად გულის უკმარისობა დასახელდა. სინამდვილეში კი პატიმარი თეთრაძე წამების დროს გარდაიცვალა. გმადლობთ. ბატონო დიმიტრი, თუ შეიძლება დეტალურად გაიხსენეთ დღე, როდესაც სერგო თეთრაძე გარდაიცვალა. ამ დღეს განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა ციხის პერსონალი თეთრაძის მიმართ. რა იყო მოჭარბებული სისასტიკის მიზეზი? დრო აღარ იქნება. როგორც ჩანდა, უღაძეს ავალებდნენ ზემოდან, რომ რაც შეიძლება და სწრაფად მიიღო აღიარებითი ჩვენება. ამიტომ გადაწყვიტეს, რომ დაბრძანდით ადგილზე. დაბრძანდით ადგილზე. ამიტომ გადაწყვიტეს, რომ ყველა ხერხი გამოეყენებინა. გვიპასუხეთ. იმ დროს კონკრეტულად სად იმყოფებოდით? საწამებელ ოთახთან ვიდექი. განუმარტეთ სასამართლოს, რას ნიშნავს საწამებელი ოთახი. ეს არის ოთახი, სადაც დაკავებულ პატიმრებს ამუშავებენ საჭირო ინფორმაციის მიღებისთვის. ოლე, რა საკეთე, ბიჭო? ხმაურის გარეშე. ხმაურის გარეშე. ატეკი, ბიჭო. როზე. დაჭრა. მიხვდი ვინა ვარ. ბიცა ჩემო. ეხლა კარგად მომისმინე. აი ამას ხელს მოვაწერ. თუ არა და აი პირობას გაძლევ. აქედან ცოცხალი ვერ გახვა და მეტიც შენს ცოლს, შენს შვილებს, მთელ შენს ოჯახს დედას მოუტანა. აი ეგე რას ისე? კაბო, კამერა. თეთრაძე არ აღიარებდა დანაშაულს. საკმაოდ ძლიერი პიროვნება გამოდგა. მორალურად ყველანაირ ზეწოლას გაუძლო. ბუღაძეს აღიარება სჭირდებოდა. ზემოდან აჩქარებდნენ. აი ამას ხომ ხედავ? აი ეხლა ამათ შენს თავს გავაშიმინებ და მე ამ ჩანაწერ შენს ოჯახს გავუგზავნი. აი მე შენს ცოლს
და შენ შვილებს აქ მოვიყვანთ და იგივეს გაუკეთებთ. ხდი? შენი დედა შეიძლება მოახსენეთ სასამართლოს იმ ადამიანების სრული შემადგენლობა, ვინც იმ დროს საწამებელ ოთახში იმყოფებოდა. ალექსანდრე ბუღაძე, დიმიტრი დოდიკაძე, კონტროლიორები, როგორც არ მახსოვს ახლა ვინ იყო, კიდევ გაბო, რომელიც ამ ყველაფერს ვიდეოკამერით არა, რომ ალექსანდრე ბუღაძე ხელმძღვანელობდა სერგო თეთრაძის წამებას. დია, ადასტურე. დაბრძანდით ადგილზე. დაბრძანდით ადგილზე. თუ კი ხედავდით სერგო თეთრაძის წამებას, რატომ არ აცნობეთ შესაბამის ორგანოებს? შემეშინდა. შეგეშინდა. ალექსანდრე ბუღაძემ თუ გასცა სერგო თეთრაძის მკვლელობის ბრძანება? როგორც მახსოვს, ალექსანდრე მუხაძემ თქვა დააბითეს ნაძირანა და მოკალითო. მოკალითო? ჯარაკაცო, გრაფი. დაბრძანდით ადგილზე. გაგაფთხილე, სულ ამოხდი მეთქიში დედა მოტყნულო. ვანი მოკდა ეს დედა მოტყნულო. ტიტო! ექიმი! ექიმი ჩამოვიდა სპეცებში სასწრა. მიხედეთ. Tapos kamera გამოართვი. გრძნობ თუ არა თავს თანამონაწილედ? ამ კონკრეტულ შემთხვევაში არა. მაინტერესებს პოლკოვნიკი სერგო თეთრაძე ალექსანდრე ბუღაძის ხელით მოხდა? არა. არა. აბა, კონტროლიორებს შემოაკვდათ. კონტროლიორებს ალექსანდრე ბუღაძემ უბრძანა, რომ მოეკლათ. არა. უბრალოდ ემუქრებოდა. თუ არ აღიარებ, მოკლავ. გასაგებია, გასაგებია. სასამართლოს თხოვ ოქში შეიტანოს, რომ პოლკოვნიკი სერგო თეთრაძე კონტროლიორების ძალის გადამეტებისა და გაუფრთხილებლობის შედეგად გარდაიცვალა. თუ არც ერთ ხარეს კითხვები აღარ აქვს, მოწმე თავისუფალი. ოლეგ! ოლეგ! სიცუმე დარბაზში. გამარჯობა, ელენა. ისადილებ? ალბათ. არ ვიცი. ალბათ? რას ნიშნავს? ისადილებ თუ არა? ვახტანგ,
რა იყო ეს? ახო, რაღაც გჭირს. მე გრძნობ ამას. მე არა. ქვეყანას ჭირს. თუმცა შეიძლება მეც. თეთრაძის საქმეს გულის ხო? საშინელება. სრულე აბსურდია. ბუდა. ამ დილით მომისმინე. რატომ უსწორდებოდნენ ასეთი სისასტიკით და გავეშებით? რა კომპლექსებით იყვნენ მართული? ახო, შინ მაინც მოისვენა. ბოდი ვისადილოთ. არ მინდა რა, ელენე. შინ ჩაიდავდით. არი ჩაისდავდა. არა ადამიანურ სატანჯოში გამოატარეს. ისიც და შავაძეც. ორი ჯარის კაცი. მაგრამ რისთვის? ესე გაინტერესებს. რისთვის? აბსურდ. სასტიკი. დაუნდობელი. არა ადამიანური. ბუღაძე. ბუღარი, ახალაძე. ბუღარი, ახალაძე. Президент. Окей. Эхлашайте. Ах, вот.